გეხება ისევ გვისმენენ სლოგანით საზოგადოებრივი ორგანიზაციები უკანონოდ განხორციელებული ფარული მიყურადებისა და თვალთვალის წინააღმდეგ კამპანიას იწყებენ. კამპანიის ინიციატორები აცხადებენ, რომ საგამოძიებო ორგანოების მიერ ფარული თვალთვალი არც ერთი საკანონმდებლო ნორმით არ რეგულირდება და მათ ნებისმიერ დროს ნებისმიერი მოქალაქის მოსმენის საშუალება აქვთ. ამისათვის არც ერთი უწყები და ნებართვის აღება არ სჭირდებათ. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად სისტემური ცვლილებები არ განხორციელებულა და საქართველოს პარლამენტს არასამთავრობო სექტორის მიერ ერთი წლის წინ ინიცირებული კანონ პროექტის განხილვა ამ დრომდე არ დაუწყია. შესაბამისად, სამართალდამცავ უწყებებს თავისუფალი წვდომა აქვთ მოქალაქეების ელექტრონულ და სატელეფონო ზარებსა თუ ტექსტურ შეტყობინებებზე. კამპანიის წევრები ხელისუფლების ყურადღების მისაპყრობად ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ და აქციებს გეგმავენ. დღეს აქ არის კანონში ხარვეზი და ის მოწყობილობა, ის საშუალება, რაც აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავისუფლად იძლევა იმის საშუალებას, რომ სასამართლო თანხმობის გარეშე ნებისმიერ ადამიანს მოუწოდოს. იქნება აქცია და ხელმოწერების შეგროვება, რათა პარლამენტს მიუღწინოთ საზოგადოების ხმა, რომ საკანონმდებლო ინიციატივა, წინადადება, რომელიც წარდგენილია პარლამენტში, უნდა იქნეს მიღებული. კანონის მიღება, რომელიც ახლა ინიცირებულია საქართველოს პარლამენტში, არის გარანტი იმისა, რომ იმ სისტემით, რა სისტემითაც დღეს ხდება ფარული მიყურადება და თვალთვალი აღარ მოხდება, კანონი ითვალისწინებს გარკვეულ დროსა და ლიმის, როდის შეიძლება მოსმენა, აგრეთვე ითვალისწინებს იმ დანაშაულს, რა დანაშაულის შემთხვევაში შეიძლება მოსმენა, აგრეთვე ითვალისწინებს ფარული მიყურადების შედეგად მოპოვებული ინფორმაცია მაცის განადგურებისა და მისი შენახვის წესებს, მაგრამ ვფიქრობთ, რომ მარტო კანონის მიღება არ არის საკმარისი, ამ კანონის აღსრულება და პრაქტიკაში დანერგვა არის აუცილებელი.